და აქვე უნდა თქვა რომ თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიის დიდ დარბაზში პეტრე ჩაიკოვსკის დაბადებიდან 175 წლისთავისადმი მიძღვნილი კონცერტი გამართა. კონცერტის სპეციალური სტუმარი ალექსანდრე კორსანტია იყო საღამოში ასევე თბილისის ზაქარია ფალიაშვილის სახელობის ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრის სოლისტები თეიმურაზ გუგუშვილი, მარიკა მაჩიტიძე, ირინე რატიანი, ნიკოლოზ ლაგვილავა, ელენე პუტილოვა და ზაალ ხელაია მონაწილეობდნენ. საღამოს ოპერისა და ბალეტის სიმფონიური ორკესტრი უძღვებოდა დავით კინწურაშვილის დირიჟორობით. მუსიკოსი საშა კორსანტია დღეს იმღერიან ჩაიკოვსკის არიებს და დუეტებს სამყვანი მსახიობები ოპერა და ბალეტის თეატრის და ცნობილი ოპერა და ბალეტის ორკესტრი ძალიან საინტერესო დირიჟორთან სამხატვრო ხელმძღვანელთან ოპერის თეატრის კინცულაშვილთან და იქნება დიდი მუსიკალური ზევი და ძალიან მიხარია დღეს მე დაუგრავ ჩაიკოვსკის პირველ საფორტეპიანო კონცერტს დაწარმოები რომელიც მე დაგული მაქვს ძალიან ბევრჯერ სხვადასხვა ქვეყნებში სხვადასხვა სცენებზე მაგრამ აი ამ ორკესტრთან ერთად და მის ახალ დირიჟორთან ერთად მე ეს არაზუსტად დამიგრავს და ძალიან ველოდები ამ მომენტს. მე შემისრულებია ჩაიკოვსკის ოპერები, მაგრამ აი ორლეანელი ქალწული არაზუსტად ამიმღერია და დღეს პირველად შევასრულებ იოანას არიას ამ ოპერიდან. რა თქმა უნდა, ღელავ. მოღერალი ყოველთვის ღელავს, რაც არ უნდა გამოცდილება იყოს. იმედია მაყურებელი იხალისებს, კარგი დროს გაატარებს.